გამარჯობა. კარმა და ფსიქოლოგიური პატერნები. დღეს მე მინდა ვისაუბრო ერთ თემაზე, რომელიც ეზოთერიკაში და ფსიქოლოგიაშიც აქვს ასეთი ძლიერი კვეთა, იკვეთავენ ერთმანეთს. ეს არის კარმა და ფსიქოლოგიური პატერნები. ხშირად ვამბობთ, ეს კარმაა, როცა რაღაც გვიჭირს, ან როცა ერთი და იგივე ტიპის სიტუაციაში, ურთიერთობაში ან კრიზისში ვხვდებით ან ვეხვევით. მაგრამ რას ნიშნავს რეალურად კარმა? და შესაძლებელია თუ არა რომ კარმა ფსიქოლოგიურადაც აიხსნას. როგორც ესე შინაგანად დაგროვილი, დაუმთავრებელი გამოცდილებები, რომლებიც გვიბიძგებს ისევ და ისევ გავიაროთ ერთნაირი სცენარები ცხოვრებაში. როდესაც საუბრობთ კარმაზე, ხშირად გვახსენდება იდეა, რომ ეს არის რაც დათესე, იმას მოიმკი. მაგრამ დღეს მინდა შემოგთავაზოთ კარმაზე ცოტა განსხვავებული ფსიქოლოგიური ხედვა. ცოტა ესეთი ცუდი მცნებაა კარმასთან დაკავშირებით საზოგადოებაში და მინდა რომ ცოტა ესეთი მითები დავარღვიო. თუკი გონია თუ ქონიათ თუ არა შეგრძნება, რომ ცხოვრებაში ერთი და იგივე სიტუაცია გიმეორდებათ. ადამიანები, ურთიერთობები, კონფლიქტები, თითქოს სცენარი იგივეა, მხოლოდ მსახიობები იცვლებიან. თუკი ყოფილა თქვენ ცხოვრებაში ესეთი რაღაცა. ზოგადად როგორია კარმის ტრადიციული გაგება? კარმა სანსკრიტიდან ითარგმნება როგორც ქმედება და მიიჩნევა, რომ თითოეულ ქმედებას, ფიქრს, გადაწყვეტილებას თავისი ენერგეტიკული ან კონტექსტუალური შედეგი მოჰყვება. ანუ სანსკრიტიდან კარმა არის ქმედება და შედეგი. ეს შედეგები შეიძლება გამოვლინდეს ამ ცხოვრებაში ან სხვა რეინკარნაციაში. მაგრამ ძირითადად იდეა არის ის, რომ რაც დათესე, იმას მოიმკი. ეს არ არის მხოლოდ სასჯელზე ორიენტირებული კონცეფცია. კარმა ასევე გულისხმობს გაკვეთილებს, ანუ ჩვენ ვიბადებით, გვიხდება ცხოვრება გარკვეული გამოცდილებების მიღების მიზნით. ფსიქოლოგიაში მსგავსი მოვლენები ცნობილია როგორც დამკვიდრებული პატერნები. ეს არის ბავშვობიდან წამოსული ქცევითი მოდელები, რომლებიც გვიბიძგებს ერთნაირი გამოცდილებისკენ. მაგალითად, თუკი ბავშვობაში მუდმივად გრძნობდი, რომ იყავი უარყოფილი, მოზრდილ ასაკში ხშირად აღმოჩნდებით ურთიერთობებში, სადაც იგივე განცდები გექნებათ. ეს არ არის შემთხვევითობა, ეს არის ფსიქიკის მცდელობა გაასწოროს ძველი სცენარები. ეზოთერიკულად კი ეს შეიძლება ჩაითვალოს კარმული გაკვეთილის რაღაც სცენარად. კარმული გაკვეთილის. ასევე ფსიქოლოგიაში კიდევ გვაქვს მსგავსი მექანიზმი, ეს არის ქცევითი და ემოციური პატერნები. ეს პატერნები უმეტესად ყალიბდება ასევე ბავშვობაში, როცა ბავშვი ემოციურად ვერ აანალიზებს, რაც მის თავს ხდება. იგი იწყებს რეალობის ინტერპრეტაციას კონკრეტული შაბლონებით. მაგალითად, როგორც არის, თუ დედა გაბრაზებულია, ესე იგი მე ვარ ცუდი. თუ მამა არ მელაპარაკება, ესე იგი მე არ ვარ საკმარისი. ასეთ შიგნით აღბეჭდილ ნარატივებზე ბავშვი ახდენს შეზრდას, შეხორცებას და შემდეგ მოძრდილ ასაკში იგივენაირად ვუკავშირდებით სხვებს და იმავეს ველით ცხოვრებისგან. იგივე პატერნებით. იმიტომ რომ ჩვენი ტვინი ცდილობს შეესაბამებოდეს იმ შაბლონს, რომელიც მისთვის არის ცნობილი. და ავტომატურად ეს გადადის შემდეგ უკვე კარმაში. როგორ ემთხვევა კარმა და ფსიქოლოგიური პატერნები ერთმანეთს? აქ ჩნდება საინტერესო პარალელი.
კარმული გაკვეთილები შეიძლება გავიგოთ როგორც ფსიქოლოგიური სცენარების განმეორებები, რომლებიც გვიწევს მანამ, სანამ ცნობიერად არ გავაცნობიერებთ, შევცვლით ან დავამთავრებთ იმ ციკლს. მაგალითად, ვისაც ბავშვობაში უჭირდა საკუთარი თავის გამოხატვა, შეიძლება მოზრდილ ასაკში მუდმივად ხვდებოდეს გარემოებებში, სადაც მისი ხმა არ ესმის არავის. სამსახურში, ურთიერთობებში, ოჯახში. ეს შეიძლება აღიქვას როგორც კარმული პატერნი, რომელიც ითხოვს ცვლილებებს. ამ შემთხვევაში კარმა არ არის რაღაც ბოროტი, ძალა, რომელიც მოდის რომ რაღაც გვასწავლოს. ის არის ადამიანის შინაგანი საჭიროება, მოთხოვნა, რომ ძველი გამოცდილება დასრულდეს და ადამიანი უფრო თავისუფალი გახდეს. კითხვა გაგიჩნდებათ, რა თქმა უნდა, რატომ ვიმეორებთ და არ ვასრულებთ ნეგატიურ გამოცდილებებს. ფსიქოლოგიურად ამაზე არსებობს მარტივი პასუხი. ჩვენი ტვინი, ემოციური გონება და ნერვული სისტემა მიისწრაფვის ნაცნობისკენ. თუნდაც ეს ნაცნობობა მტკივნეული იყოს. ამიტომ ხშირია შემთხვევა, როცა ადამიანი გარბის ტოქსიკური ურთიერთობიდან და რამდენიმე თვეში კვლავ აღმოჩნდება მსგავს დინამიკაში. ქვეცნობიერად ისევ შედის ტოქსიკურ ურთიერთობაში. ეს პატერნები იშლება მხოლოდ მაშინ, როცა მათ ცნობიერად ვაკვირდებით, ვგულისხმობთ და ვითვალისწინებთ და ვიწყებთ მასთან მუშაობას. სწორედ აქ ხდება კარმული ტრანსფორმაცია. სწორედ ეს არის კარმული ტრანსფორმაცია. სულის და კარმული ტრანსფორმაცია, რომელსაც მე მუდმივად გავიძახი. შეგვიძლია თუ არა კარმის შეცვლა? კითხვა გაგიჩნდებათ, ხო, რა თქმა უნდა. ეზოთერიკულად კი, დიახ, ფსიქოლოგიურად ასევე რა თქმა უნდა დიახ. კარმა ისევე როგორც ფსიქოლოგიური პატერნი არ არის სამუდამო განაჩენი. ის შეიძლება შეიცვალოს შემდეგი პროცესებით. და მე თქვენ გეტყვით ახლა რით შეიძლება შეიცვალოს. თვით დაკვირვება, რომელსაც აქამდეც ვახსენებდი, როცა ვუსმენთ საკუთარ თავს, ვაკვირდებით, სად ვიმეორებთ ერთსა და იმავეს. შემდეგი შინაგან ბავშვთან მუშაობა. ყველას გვყავს ჩვენი შინაგანი ბავშვი. პატერნების უმეტესობა სწორედ ამ ფენიდან მოდის. ფენაში გულისხმობთ ჩვენი შინაგანი ბავშვი. შემდეგი არის ფსიქოთერაპია და ფსიქოკოუჩინგი, რომელსაც მე ვაკეთებ. პროფესიული თვალით დანახული პატერნი გაცილებით ადვილად იშიფრება და მუშავდება, როდესაც ამას არამიკერძოებული თვალი და ყური უსმენს. ფსიქოთერაპია და ფსიქოკოუჩინგი. და შემდეგი ენერგეტიკული პრაქტიკები. მედიტაცია, ვიზუალიზაცია, კვანძების გაწმენდა, სულიერი პროცესები. ეს არის ის 4 ასეთი ნაბიჯი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ. კარმა და ფსიქოლოგიური პატერნები ერთი და იგივე სისტემის სხვადასხვა ენით აღწერილი ასპექტებია. ერთი მიგვითითებს სულიერ გაკვეთილებზე, მეორე კი ფსიქიკურ შაბლონებზე ადამიანის. მაგრამ ორივე გვიხმობს ერთსა და იმავეზე. გავაცნობიეროთ, გავთავისუფლდეთ და გავიზარდოთ. სულ 3 ნაბიჯი. გავაცნობიეროთ, გავთავისუფლდეთ და გავიზარდოთ. ასე რომ, როცა ხედავთ, რომ ცხოვრებაში რაღაც მეორდება, ეს შეიძლება იყოს არა ცხოვრება შენს წინააღმდეგ, არამედ შენს გასაღვიძებლად. და რაც მთავარია, კარმა არ არის ბედი. კარმა არის გამოწვევა. არჩევანი შენზეა. შეიძლება ითქვას, რომ კარმა არის უნაკლოდ შეკრული მექანიზმი, რომელიც გვიბრუნებს იმ გაკვეთილებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ გვისწავლია. კარმა არ არის ბედი. ის არის გამოწვევა თქვენი ცნობიერებისთვის. შეიცანით ცხოვრების განმეორებადი სცენარები და ისინი დაკარგავენ ძალას. კარმა არ არის სასჯელი, ის არის გაკვეთილი.
და ისწავლეთ გაკვეთილი. ცხოვრება გვიმეორებს გაკვეთილებს, სანამ მათ არ ვისწავლით. ამიტომ რაც უფრო დროულად შევხედავთ, უფრო ადვილად ჩავაბარებთ გამოცდას. კარმა შეიძლება მოდიოდეს წარსულიდან, მაგრამ იწერება შენს არჩევანზე დღეს. აქედან გამომდინარე, ყველაფერს ჩვენ წინაპრებს ვერ დავაბრალებთ და ვერავის ვერ დავაბრალებთ. დღევანდელ შენ არჩევანზეა დამოკიდებული, შეიცვალოს თუ არა შენი კარმა. და შენ არ ხარ შენი სცენარი. შენ ხარ ის, ვინც სცენარს ცვლის. ამიტომ ყველაფერი თქვენს ხელშია, თქვენი კარმა, თქვენი ბედი, თქვენი ცხოვრება არის თქვენს ხელში და შეცვალეთ სცენარები. მადლობა.